გოჩიკო, მოვდივარ. სკანდალის მოსაწყობა? არა, გოჩა, სათევზაოდ მოვდივარ. იცი რა, მე უკვე აღარ შემიძლია ყოველ წელს ღამე მარტო სახლში ყოფნა. მორჩა. აი, ხა კვირაში მაქსიმუმ ორჯერ მივდივარ სათევზაოდ. ეხლა ამხელა გოგო ვერ უნდა დარჩე კაცო სახლში მარტო. და რას გიკეთებ ხა ისეც მეც? არაფერს არ მიკეთებ გოჩა, მაგრამ მაგაზე მერე. მაგრამ დღეს ღამე მე მარტო სახლში არ დავრჩები. რა ვაკეთო გოჩა მარტო? რასაც ყოველთვის აკეთებ ის? რა ეხლა რა ხდება ეხლა? მე დავწვევი ხოლმე, შენ ზიხარ, ისო იმ შენს კრემს, ესე ამბობ, ოხ ეს გრავიტაციული ნაოჭიო. მე ისა მე ვტრიალდები ცალგვერდზე, შენ ისევ შენ წიგს კითხულობ და მე ხრინვას ამოუშვებ ხოლმე და ახლა მე ჩემი ხრინვა თუ გენატრება, ჩაგიწერ ტელეფონზე და ჩაირთე და მოусმინე. გეხვეწები, წამიყვანე რა. არა, რუსო, რა სათევზაოდ ხალი არ შეიძლება. რატო? თარსია რუსო, თარსი. ერთხელ მერაბამ წამოიყვანა თავის სოლი და იმას. თევზის დაჭერას ვინ ჩიბის, კაცო, მაღაზიაშიც ვერ იყიდეს თევზი. და მე კიდე ბიჭები დამცინებენ. გოჩა, ხო იცი რომ ეხა რამეს დავიჭერ, მე ისეთი ბედი მაქვს რა. ყისმათა ვარ, ბიჭო, ყისმათა. ხო, მაგრამ მაღაზია კიდე უფრო მეტად დამცინებენ. არ ღირს ეხა შენ ეწამოსთავ რუსო, არა, აი რა ეხა შენ ადგები და აი ნემს კავზე წამოაცო, ეხა ჭიაყელას, კაცო. როგორ არა? 2 საათი იდგები ფეხზე, ანკესით ხელში. ვიდგები? თევსაც ამოიყვან? კი. აბა წადი მაშინ შენ და დავრჩები. ბიჭათა რა მოვიფიქრე, იცი, წამოვიღებ კარტოფილს მწვანილს და როგორც კი თევზს დაიჭერ 10 წუთში ისეთ უხას მოგიხარშავ, გოჩა. ო, უხა კარგია. ხო, კარგი რო წავალთ. ისა, წამოიღე ისა, კარტოფილი, სტაფილო, ოხრახუში და ისა, თევზიც ვიყიდოთ. ხო, იმიტომ რომ მე რა ვიცი, ხას როდის ველოდო ის ბოთე თევზი როდის წამოეცემა ამ ნემს კავსეგაც. მე გოჩი. მოხდები მშიე. ესე იგი მივდივარ. გამოიწერეთ emigrant TV. მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.